მოგესალმები, დაკარგავს თუ არა საქართველოს ევროკავშირის მხარდაჭერას, როგორი იქნება თბილისის პასუხი სტრასბურგის ულტიმატუმზე, რას აირჩევს საქართველოს ხელისუფლება ევროპასთან პარტნიორულ ურთიერთობას თუ კულუარულ კრიმინალურ გარიგებებში მონაწილეობას. ევროპა ქართველი სამართალდამცავების პასუხს ელოდება. ესაა რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და პარასკევს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია, გვიყურებს TV პირველის მაყურებელი, გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 94.7. ვიზა ლიბერალიზაციიდან 3 თვის თავზე და ასოცირების ხელშეკრულებიდან 3 წლის თავზე ევროპარლამენტის დიპლომატიური, მაგრამ კაცრი რეზოლუცია საქართველოს ხელისუფლებას შესაძლოა სკანდალურად მოუბრუნდეს თბილის დროული და გამჭვირვალე გამოძიებისკენ ახლა უკვე სტრასბურგი მოუწოდებს. მაინც რა მოხდა თბილისში 29 მაისს, დგანან თუ არა ამ ოპერაციის უკან ქართველი ძალოვნები, აწარმოებდა თუ არა ალიევის ხელისუფლება თბილისთან ჟურნალისტის გატაცებასთან დაკავშირებით დანაშაულებრივ მოლაპარაკებებს და აქვე ჩვენი ინტერაქტივი, რომელსაც უზრუნველყოფს კომპანია გლობალსელი. როგორ ფიქრობთ თქვენ, იკვეთება თუ არა ქართული მხარის კვალი აზერბაიჯანელი ჟურნალისტის გატაცებაში? ავგან მუხტარლის გატაცებიდან თითქმის 20 დღე გავიდა, 18 უფრო ზუსტად. გამოძიება კი ჯერ ისევ დუმს. ევროკავშირის რეზოლუცია ქართულ მხარეს ავალდებულებს უზრუნველყოს დროული და გამჭვირვალე გამოძიება. დაადასტუროს ან უარყოს ეჭვები საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სტრუქტურების შესაძლო მონაწილეობაზე ავგან მუხტარლის გატაცებაში. წინააღმდეგ შემთხვევაში არ არის გამორიცხული ევროპარლამენტმა სახიფათო სანქციები ამოქმედოს. ახლა სწორედ ავგან მუხტარლის საქმის გამჭვირვალე და ეფექტურ გამოძიებაზე იქნება დამოკიდებული საქართველოს საერთაშორისო იმიჯი და ისიც კი ევროპულ ოჯახში დავრჩებით თუ არა. ავგან მუხტარლის გადაცება ქართული სპეცსამსახურების მიერ არის ძლიერი დარტყმა ამ ქვეყნის რეპუტაციის მიმართ. ჩვენ უნდა მივიღოთ სრული და საბოლოო ინფორმაცია ამ საქმეზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ სამომავლო პარტნიორობაზე უამრავი ეჭვი დაჭირდება. ოფიციალური თბილისი უსერიოზულესი არჩევანის წინაშე კესტის საქართველოს ხელისუფლებას, რას ვირჩევთ მომავალს ევროპასთან ბუნდოვან და კულუარულ გადაწყვეტილებებს. ევროპარლამენტის უმწვავესი რეზოლუცია, რომლითაც ჩვენი ქვეყანა ეჭვმიტანილია ადამიანის უფლებების დარღვევაში. გმობთ, რაც ავგან მუხტარლის გაუკეთეს, მოგუწოდებთ საქართველოს მთავრობას სწრაფად გამოიძიოს. თავად ავგან მუხტარლი აცხადებს, რომ მისი გამტაცებლები ქართულ ენაზე ლაპარაკობდნენ, რაც მეტყველებს ამ ქვეყნის უსაფრთხოების სამსახურის პოტენციურ როლზე. ეს არის ევროპარლამენტის განცხადებები ქართველი ჩინოვნიკების გაუგებარ განმარტებებზე აზერბაიჯანელი ჟურნალისტის გაუჩინარების შესახებ. ოცნების ხელისუფლება არასაოცნებო მდგომარეობაში. ალბათობა იმისა, რომ საზღვრის რომელიმე წერტილი შეიძლება ადამიანმა მესაზღვრის გვერდისავლით გადაგეთოს, დაბალია, მაგრამ არსებობს. რა უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ჩვენი თუნდაც ძალიან მაღალი რანგის ჩინოვნიკების დანაშაულის გათეთრება, თუ ეს დანაშაული მოხდა, თუ ქვეყნის მომავალი. ევროპარლამენტის რეზოლუცია მუხტარლის ადვოკატზე დაყრდნობით ამბობს, რომ ამ უცნობმა პირებმა, რომლებსაც საქართველოს კრიმინალური პოლიციის ფორმები ეცვათ, მუხტარლის ძალის გამოყენებით მანქანაში ჩასვეს, მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა და მიიყვანეს აზერბაიჯანის საზღვარზე. ვინ აგებს პასუხს თუ საქართველოს წინააღმდეგ სწორედ ამ საქმის გამო ამოქმედდება სანქციები. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ ხელისუფლებას, ჩვენ სამართალდამცავ ორგანოებს არანაირი შემხებლობა არ აქვს ამ ფაქტთან დაკავშირებით. რომ მას 2 წლის განმავლობაში არ მოუმართა არც ჩვენ არც გარს ყოველგვარი კომისარიატისთვის ეს მაფიქრებინებს პირადად მე, რომ ის მიმართ გაუშვება არ არსებობდა. დღეს რეაქციაში პოლიტიკური შეფასებები, რა გველის იმ შემთხვევაში, თუ მუხტარლის გატაცებაში ქართული მხარის ჩართულობა გამოვლინდება. სულ ახლახანს ძლივს მიღწეული ვიზა ლიბერალიზაცია და საქმე, რომელიც საქართველოსთვის შესაძლოა უმძიმესი აღმოჩნდეს. ვინ და როგორ გახვია ქვეყანა საერთაშორისო სკანდალში, ვინ აგებს პასუხს ოფიციალური თბილისის თავის ტკივილი A პუნქტიდან B პუნქტამდე. ჩვენ ვართ ნეობოლშევიკური პრინციპებით გაჟღენთილი სახელმწიფო სისტემის რეალობაში. გადაწყვეტილება მიღებულია დავით უსუფაშვილი ხელისუფლებაში მეორედ მოსვლისთვის ემზადება. იქნება თუ არა თბილისის მერობის კანდიდატი, როგორ აპირებს ოცნებასთან ომს და ვისთან ერთად აპირებს. დღეს საღამოს 8-ზე TV პირველზე დავით უსუფაშვილის რეაქცია ახალ გუნდთან ერთად. ვიძინა ივანიშვილს დაარტყავთ.
ვის წინ დაუდგება ქვეყნის წინსვლას, ჩვენ ყველას დავარქვათ პოლიტიკურად. ის უდგას წინ ქვეყნის განვითარებას და სწორსვლას ივანიშვილი. ის თამაშს ითამაშებს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე შემოდგომის არჩევნებში და ვინ შეუკვეთავს მისთვის მუსიკას. გელოდებით დღეს რეაქციაში და ბევრი კითხვა მაქვს თქვენთან, რომელსაც უკვე პირდაპირ ეთერში დაგისვამთ. სიამოვნებით, გაშლილი კარტებით. დავით უსუფაშვილს საკუთარ გუნდთან ერთად გადაცემის მეორე ნაწილში შეხვდებით, მანამდე კი რეაქციაში გიგი უგულავა, შალვა ნათელაშვილი, თამარ ხულოდავა. ევროპარლამენტის რეზოლუციაში დიპლომატიური ენის მიუხედავად კარგად იკითხება, რა სანქციები შეიძლება დაეკისროს საქართველოს, თუ კი სტრასბურგის მოწოდება გათვალისწინებული არ იქნება. თუ კი ჩვენ ყველა ერთად ვერ გავიგებთ რა მოხდა სინამდვილეში, თუ კი გამოძიება პასუხებს არ მოგცემს. დღემდე არავის გაუსაჯაროებია კადრები რა ხდებოდა საზღვარზე იმ დღეს, თუმცა მაგალითად გუშინ სასწრაფოდ გაასაჯაროვა შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2 ქალბატონის ჩხუბის კადრები იმის დასამტკიცებლად, რომ პოლიცია არაფერ შუაში იყო. აი ეს აღძრავს ზუსტად ერთს. მართალია რეზოლუციის სახელწოდებაა მუხთარლის საქმე და აზერბაიჯანში მედიის მდგომარეობა, თუმცა ყველაზე მძიმე ეს რეზოლუცია შესაძლოა სწორედ საქართველოსთვის აღმოჩნდეს. შესაძლოა რომ სწორედ ამ საქმის გამოძიებაზეცაა ახლა დამოკიდებული, შეძლებენ თუ არა საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირის ქვეყნებში შემდგომშიც უვიზო მიმოსვლას, ან მიიღებს თუ არა ის ევროკავშირიდან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში იმ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან ფინანსურ დახმარებას, უხეში გათვლებით რომ თქვა წელიწადში 100 მილიონ ევროს, რაც ჩვენს ქვეყანას რეფორმებსა და განვითარებაში ეხმარება. გიგი უგულავა, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერია ხაზზე. მოგესალმებით ბატონო გიგი, დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მადლობა. კითხვა, რომლითაც მე თქვენთან საუბარი მინდა დავიწყო. ჩვენ ვაზვიადებთ და გვეჩვენება, რომ შესაძლებელია ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდეს ქვეყანა ვიზა ლიბერალიზაციის მიღებიდან 3 თვის თავზე იმ რეზოლუციის შედეგად და იმ განცხადებების შედეგად, რომელიც გუშინ მოვისმინეთ, თუ რეალურად არის ეს საფრთხე სწორედ ასეთი სიმძიმის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ სიტუაციას არ ვაზვიადებთ, უბრალოდ არ აზვიადებთ. სიტუაცია მართლა ძიმეა. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ არა მარტო საერთაშორისო სკანდალი, რომელშიც გაეხვია საქართველო და არა მგონი, რომ ვინმეს ეჭვიეპარებოდეს, რომ ქართული სპეცსამსახურები მონაწილეობდნენ ამ ძალიან უღირს უკანონო საქციელში. საერთაშორისო ასპექტის გარდა არის მორალური ასპექტიც. და როდესაც ქვეყანა მისი ხელისუფლება მორალურ უპირატესობას კარგავს ნებისმიერ საკითხში და როდესაც ქვეყანაში სახეზეა მორალური კრიზისი, ეს აუცილებლად გადაიზრდება სამწუხაროდ პოლიტიკურ კრიზისში. მუხთარლის საქართველოს მთავრობამ პირდაპირ მნიშვნელობით უმუხთლა და რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ ახლა, რომ საზღვრის გადაკვეთა ეს შესაძლებელია, ახლა ადამიანი გავიდა პურის საყიდლად იმაში ჩუსტებში სახლიდან და აღმოჩნდა აზერბაიჯანის საზღვართან. აქვე მინდა მე მკაფიოდ ჩვენ საზოგადოებას აუხსნა, რომ აზერბაიჯანი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და მეგობარი ქვეყანა. სტრატეგიული პარტნიორობა და მეგობრობა სწორედ თანაბარ ურთიერთობებს გულისხმობს. საქართველოს დღევანდელმა მთავრობამ პირველივე დღიდან გააფუჭა ურთიერთობები აზერბაიჯანთან. ეს ურთიერთობები არ დაწყებულა ჩვენი მთავრობის დროს, როცა მე ვიყავი მთავრობაში. ეს დაიწყო მანამდეც. ამ კარგი და სტრატეგიული ურთიერთობების კულტივირება ჯერ კიდევ ედუარდ შევარდნაძის პერიოდიდან დაიწყო. შემდეგ სააკაშვილის პრეზიდენტობის პერიოდში ამის არსებითი კულტივაცია მოხდა, ამის გაძლიერება მოხდა, ამის ინსტიტუციონალიზაცია მოხდა. ბიძინა ივანიშვილმა პირველი რაც გააკეთა, გააფუჭა ურთიერთობა და ეს, ვინც ამ მიმართულებაზე მუშაობს, ყველამ კარგად იცის. მხოლოდ 1 წელიწადის თუ 2 წლის შემდეგ გამოფხიზდა მთავრობა და დაინახა, რომ აზერბაიჯანთან სტრატეგიული ურთიერთობა ეს ფრაზა არ არის მარტო ლიტონის სიტყვები, არამედ კონკრეტული შინაარსის და სიმძიმის ფრაზაა. ამის მერე ჩვენმა მთავრობამ პირდაპირ მნიშვნელობით ვიხმარ ამ ჟარგონს, იმიტომ რომ გასაგები იყოს, დაიწყო შეძრომა.
ეს არადიპლომატიური ფრაზა, მაგრამ ზუსტად გამოხატავს იმ დისპოზიციას, რა დისპოზიციასით სამწუხაროდ ჩვენ აღმოვჩნდით ჩვენ აი ეს დიახ და აი ასეთ ვითარებაში ზუსტად ანუ ვერ გავიგე რას გულისხმობთ როდესაც პოზიციები ქართულმა მხარემ საქართველოს დღევანდელმა მთავრობამ აი ეს პარტნიორული პოზიციები დათმო გააცია გააფუჭა შემდეგ გააცნობიერა ამის მნიშვნელობა და დაიწყო მაშინ დავარქვათ პათხალი მასში და სწორედ აი ასეთ დისპოზიციაში როდესაც ხარ და როდესაც ჩაიგდებ შენ თავს მაშინ ვიღაცა იკადრებს და მოგთხოვს ან გთხოვს აი ასეთი ბინძური საჩუქარს და შენც იმის გამო რომ ხარ დასუსტებული შენივე უსუსურობის შენივე სიხარბის შენივე სიწუწკის გამო და შენივე სიბრიყვის გამო მე მიდიხარ აი ასეთ უმძიმეს დანაშაულზე და ამორალურ ქმედებაზე ამიტომ მეგობრებო ჩვენ არ უნდა გავიშვიროთ ხერი აზერბაიჯანისკენ აზერბაიჯანს აქვს თავისი ინტერესები და მე მინდა დავგმო ის ქმედება და ის პრაქტიკულად პირდაპირ მნიშვნელობით პროვოკაციული ქმედება, როდესაც ალიევის მემორიალს შეასხა ვიღაცამ საღებავ. რა თქმა უნდა, მეც გეთანხმებით ამ დაგმობაში. ხელი უნდა გავიშვიროთ ჩვენი მთავრობისკენ. ბატონო გიგი, ანუ თქვენ ეჭვი არ გეპარებათ იმაში. ესეთ მდგომარეობაში. მე შემიძლია გადაუჭარბებლად გითხრათ, რომ ჩვენ რო ვიყოთ ხელისუფლებაში, აზერბაიჯანის არც ერთ ხელისუფლების წარმომადგენელს არც მოუვიდოდა თავში მსგავსი, ესე ვთქვათ, საჩუქარი მოეთხოვა ქართული მხარისგან. აი ამას მე ვაცხადებ სრული პასუხისმგებლობით, იმიტომ რომ მეგობრობა და პარტნიორობა არის სწორი და არა ესე ზევიდან ქვემოთ. როგორც ჩაიგდო ჩვენმა მთავრობამ, ისე ვიმეორებ საკუთარი სიწუწკის, სიხარბის და უტვინობის გამო. ბატონო გიგი, შეიძლება ერთი კითხვას პარტნიორული და სწორი დამოკიდებულება რაც ჰქონდა, დაწყებული ისე ვიმეორებ შევარდნაძის პერიოდიდან და შემდეგ გაძლიერებული სააკაშვილის პერიოდში ერთი ხელის მოსმით გააფუჭა. ამ მთავრობამ. ბატონო გიგი, ერთი კითხვა მინდა ასეთი დაგისვათ, ანუ თქვენ ეჭვი არ გეპარებათ იმაში, რომ მუხტარლის გატაცების საქმეში არის ჩართული საქართველოს ხელისუფლება, არიან ჩართულნი ქართველი ძალოვნები, ამას მტკიცებით ფორმაში ამბობ და თუ ეს ასეა, ასეთი კითხვა აქვე ბარემ რომ არ შეგაწყვეტინოთ ბევრჯერ. დილემა იყო თუ არა, თუნდაც მოდით გულწრფელად და ღიად ვისაუბროთ, მესმის თქვენ პოლიტიკოსი ხართ, დიპლომატიური განცხადებები ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ დილემის წინაშე ხომ არ იდგა მაშინ ხელისუფლება, თუ კი მისმა სტრატეგიულმა პარტნიორმა და ამ სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის ლიდერმა მოითხოვა გადაეცათ დევნილი ჟურნალისტი. ანუ მიხვდით ხო რას გეკითხებით? შეეძლო თუ კი ჩართულობაზე საუბრობთ თქვენ ქართული მხარის, რომ არ გადაეცათ ეს ჟურნალისტი? მე მგონი ბოლო ნაწილზე მე თქვენი შეკითხვის გავეცი პასუხი საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ თვითონ ჩაიგდო ისეთ მდგომარეობაში არასწორი პოლიტიკით სიწუწკით სიხარბით თავისი აზერბაიჯანულ მხარესთან ურთიერთობებს რომ იქ ამაზე ფიქრიც კი გაბედეს მე სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრას ვერც ადრე როდესაც ჩვენ ვიყავით ხელისუფლებაში და როდესაც თუნდაც დღეს რომ ჩვენ ვიყოთ და არა ეს აბსოლუტურად უთავმოყარეო ხალხი ხელისუფლებაში აზერბაიჯანული მხარე მსგავსი საჩუქრის მოთხოვნას ვერც კი გაბედავდა აქ არის ამაში არის პრობლემა და ეს თუ ასეთი რამე მოხდა მხოლოდ იმიტომ რომ საქართველოს მთავრობამ არასწორი პოლიტიკა აწარმოა და აი ამ გაიფუჭა თავისი პოზიციები მაგრამ რაც შეეხება სპეცსამსახურების მონაწილეობას შეუძლებელია მსგავსი რამე სპეცსამსახურების რამე გარეშე განხორციელებულიყო. მეცაც გეტყვით, ეხლა მიდის კიდე უფრო დიდი, ანუ როდესაც რაღაც დანაშაულს ჩაიდენ და იმ დანაშაულის არა გამოსწორებას, არამედ კიდე უფრო რაღაცა მიჩქმალვაც ცდილობ, კიდე უფრო ღრმა სპირალში შედიხარ. ეხლა მიდის მცდელობა და მე არ გამოურიცხავ, რომ ეს საქმე, ეს მართლა ძალიან მძიმე საქმე საქართველოს მთავრობამ, პროკურატურამ და გამოძიებამ გამოაცხადოს როგორც კერძო შემთხვევა, ვითომ ვიღაცა კერძო პირებმა ფულის სანაცვლოდ იქაც კერძო პირებს გაუკეთეს მსგავსი სერვისი შეუწყო. ეს ინფორმაცია თუ უბრალოდ ვარაუდობთ?
არა ეს ვარაუდი არ არის, ეს გარკვეულ ინფორმაციას ეყრდნობა. ღმერთმა ნუქნას რომ ქართულმა მხარემ აი ეს სისულელე კიდევ ჩაიდინოს. ამას საერთაშორისო საზოგადოება არ მიიღებს და ჩვენ კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩავარდებით. გაცილებით უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩავარდებით, ვიდრე დღეს ეს მძიმე რეზოლუციები, რაც მოვისმინეთ და ეს კიდევ აისბერგის წვერია. ეს თემა ესე არ დამთავრდება. არ იარსებებს სამწუხაროდ საერთაშორისო ფორუმი, საერთაშორისო ინსტანცია, საერთაშორისო დასკვნები საქართველოს შესახებ, სადაც ეს შავი ლაქა არ იქნება ჩასმული. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მთავრობა საერთოდ საერთაშორისო დეტექცია, ყნოსვა მობლაგვებული აქვს. საერთოდ ვერ ხვდები იფიქრა ვიღაცა ორმა ხისთავიანმა ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით ადამიანმა, რომ რა მოხდა ეხა ერთ აზერბაიჯანელს ვიღაცა ჟურნალისტს მეშოქს ჩამოვაცმებ თავზე გადავცემთ, ვის რაში ანაღლებს ეს საკითხი. აი ესეთ ორღობის დონეზეა დასული დღევანდელი მთავრობა და სამწუხაროდ ამ მთავრობის ხელში სპეცსამსახურები. ბატონო გიგი, ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ, ანუ თქვენ მტკიცებით ფორმაში ამბობთ, რომ ქართული სპეცსამსახურები არიან ჩართული. ჩვენ მოვისმინეთ რეზოლუცია, განცხადებები, ჩვენ მოვისმინეთ ისიც, რომ რეზოლუციის ტექსტში ავგან მუხტალის ადვოკატზე დაყრდნობით არის ნათქვამი, რომ კრიმინალური პოლიციის, საქართველოს კრიმინალური პოლიციის ფორმებში ჩაცმულმა ადამიანებმა გაიტაცეს აზერბაიჯანელი ჟურნალისტი. მაგრამ ეს არის იმავე რეზოლუციაში, აი ადვოკატის ინფორმაციაზე დაყრდნობით. თქვენ მტკიცებით ფორმაში ამბობთ, რომ ქართველი ძალოვნების მიერ მოხდა აზერბაიჯანელი დევნილი ჟურნალისტის გატაცება, რომელმაც ქვეყანა საერთაშორისო სკანდალში გახვია? როდესაც ფარცხალაძე თავს დაესხა თორდიას. დიახ. სულ რაღაც რამდენიმე დღე იყო გასული და ჩვენ ვიხილეთ თორდიას მონაწილეობით ვიდეო კადრები ამოღებული 6 თვით ადრინდელი რაღაც ინციდენტის კადრები. თქვენვე ასევე ეხლავე ანონსში ახსენეთ, რომ რაღაცა ინციდენტი მოხდა რუსთაველზე თუ რესპუბლიკის მოედანზე და კადრები ამოიღო სათვალთვალო კამერიდან და გაავრცელა შინაგან საქმეთა ორი ქალის ჩხუბი, დიახ. ავგან მუხტალის გატაცება საიდანაც მოხდა და მთელი ის პერიმეტრი დაახლოებით 100 კამერა არის დათვლილი. მარტივი შეკითხვა ისმება. თუ ჩვენს ძვირფას სამართალდამცველებს თორდიას ჩხუბი 6 თვის წინანდელი აქვს ჩვენახული. დიახ. თუ ის ინციდენტი, როდესაც ფარცხალაძე ვერაგულად დაესხა თავს, ის კამერები ამოვიღეთ. სად არის მაშინ ეს კამერები, რომლებიც აი რა ვიცი, პრაქტიკულად სტერეო გადაღება შეგიძლია, სტერეო ვიდეო შეიძლება შემოთავაზოთ, იმდენი წერტილიდან არის გადაღებული ის ადგილი, სადაც გატაცება მოხდა. შეეწირება ვინმე ამას, როგორ ფიქრობთ თქვენ? ან ვინ არის პირდაპირი პასუხისმგებელი მაშინ ამ საქმეზე? ხა პირდაპირი პასუხისმგებელი ეს არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა მთავრობის. და ჩვენ ვხედავთ მთავრობის თავმჯდომარე გამოდის და ამბობს, რომ გამოვრიცხავ სპეცსამსახურების მონაწილეობას. ანუ პირდაპირ დავალებას აძლევს გამოძიებას პროკურატურას, რომ ეს ვერსია გამორიცხოს. ეს ძალიან გავს შეგახსენებთ, როდესაც გივით არგამაძე ააფეთქეს, ზუსტად 2 საათში გამოვიდა და მიუთითა პრემიერ-მინისტრმა, რომ კვალი მიდის უცხო ქვეყნისკენ, მიუთითა ქვეყანა, ის ქვეყანა ყველა მიხვდა, რომ იყო უკრაინა და პრაქტიკულად განუსაზღვრა გეზი გამოძიება, საით უნდა წასულიყო. ანუ ჩვენ გვაქვს სურათი, როდესაც პრემიერ-მინისტრი პირდაპირ უსაზღვრავს გამოძიებას, საით წავიდეს და საით არ წავიდეს. რა თქმა უნდა, პოლიტიკური პასუხისმგებლობა არის მთავრობაზე თავიდან ბოლომდე. უბრალოდ სამწუხარო და რეალობა ის არის, რომ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ეს მთავრობა არ იღებს, იმიტომ რომ მართვის ცენტრი გარეთ არის, მართვის ცენტრი ივანიშვილია. გასაგებია. რეალური გადაწყვეტილებები ივანიშვილთან მიიღება და
ეს მთავრობა საუკეთესო შემთხვევაში ცდილობს გაამართლოს, გააправოს ეს გადაწყვეტილებები, ან სირაქლემას პოზიცია დაიკავოს და თქვას, რომ არაფერი არ ხდება. გასაგებია, ანუ თქვენ ამბობთ, რომ არსებობს ინფორმაცია, რომელზე დაყნობითაც არის მოსალოდნელი, რომ ეს გამოაცხადო როგორც კერძო შემთხვევა, ასე გაიმართლონ თავი, მაგალითად იგივე დასავლეთთან, რომ კერძო ადამიანებმა გაიტაცეს და გადასცეს ასევე აზერბაიჯანში ვიღაც კერძო პირებს. ანუ ეს ინფორმაცია არსებობს, კიდევ ერთხელ ვაკონკრეტებ ეხლა თქვენთან ერთად. მე მაქვს ეს ინფორმაცია, მეცაც გეტყვით. ოღონდ მინდა გავაფრთხილო, ვინც ამაზე ფიქრობს, ჯერ ფიქრობს, რომ იმ შემთხვევაში თუ ამ გზით წახვალთ, მეგობრებო, ამ გამოძიებას არ მიიღებს არც ქართული საზოგადოება და ძალიან კრიტიკულად შეხვდება ამას და ეჭვის თვალით. და რაც თავარია ამ წუთად თქვენ ქართული საზოგადოება არ ანაღლებთ ამათ. საერთაშორისო საზოგადოება ამას არ მიიღებს და კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩააგდებთ ქვეყნის რეპუტაციას. იმიტომ რომ მივიღებს შემთხვევას, როდესაც არათუ მარტო მონაწილეობა მიიღო რომელიმე სპეცსამსახურმა ან ძალოვანმა სტრუქტურამ, არამედ ამას შემდეგ ეხა აფარებს ხელს და ფუთავს და აპრავებს უკვე გამოძიებაც და პროკურატურაც. ამიტომ კიდევ უფრო დამძიმდება ჩვენი რეპუტაცია, კიდევ უფრო მეტ ზარალს მივიღებთ, კიდევ უფრო მეტ დარტყმას მიიღებს ქვეყანა და ბატონო გიგი, ფიქრობთ რომ ხელისუფლებას არ აქვს ამაზე ნაფიქრი? ანუ აი თქვენ თქვით რომ პასუხისმგებელი არის მთავრობა, არის მთავრობის მეთაური, თქვენ შემდეგ ქართული ოცნება გვეყოლება ეთერში და მე მათ აუცილებლად გკითხავ, რატომ არანაირი განცხადება მაგალითად არ გაკედა თუნდაც გუშინდე მთავრობის ხდომაზე, ეს სხვასთანაა კითხვა. მაგრამ მე თქვენ გეკითხებით, ჩვენი ხელისუფლება არ ფიქრობს იმ მოსალოდნელ საფრთხეებზე თქვენი აზრით, რაც შეიძლება მოყვებოდეს სანქციების სახით, განცხადებების სახით, თავის მოჭრის სახით, თუნდაც საერთაშორისო ასპარეზზე ამ სკანდალს? მაშინ დაუბრუნდეთ ის რა წარმოშვა ეს რეალობა. როდესაც ჩვენ საუბრობდით, რომ სახიფათოა საკონსტიტუციო უმრავლესობა, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ვიღაც 120 კაცი ზის და რაღაც ღილაკებს აჭერს მარტო ხელს. და ხედავთ რასაც აკეთებს დღევანდელი უმრავლესობა კონსტიტუციასთან, მთავარ კანონთან დაკავშირებით. ეს ქმნის ატმოსფეროს და განწყობილებას. განწყობილებას იმისა, რომ ყველაფერი არის შესაძლებელი. განწყობილებას იმისა, რომ ყველაფერი შეიძლება გაправდეს. განწყობილება იმისა, რომ ზედმეტი ყურადღება, მობილიზაცია არ არის საჭირო იმისთვის, რომ მეტი ფიქრი და მეტი განსჯა დაუთმო თითოეულ შენ ქმედებას. ეს არის სიტუაცია, როდესაც ჰარი-ჰარალოზე მოქმედებს, ზერელეთ მოქმედებს, ისედაც ძალიან დაბალი IQ-ს მქონე და ძალიან დაბალი ინტელექტის მქონე ჩვენი მთავრობა. ამიტომ, როდესაც ამას ყველაფერს ემატება ესეთი კავალერული დამოკიდებულება, მერე რა მოხდა ეხა, ხო, მაინც უმრავლესობაში ჩვენ ვართ, მერე რა მოხდა ეხა ოპოზიცია იქ ერთმანეთს ჭამს, ძლიერი არავინ არა, ის არასამთავრობო ორგანიზაციები მარტო თავის თავს ელაპარაკებიან. აი ეს ატმოსფეროა, რაც მოიტანა საკონსტიტუციო უმრავლესობამ. ეს ატმოსფეროა, რამაც მიცა უფლება ფარცხალაძეს, მთავარ აუდიტორს დასხმოდა დღისით მზისით და შემდეგ ეს ატმოსფერო ქმნის სწორედ იმ სიტუაციას, რომ მთავარი აუდიტორი, ანუ თორდია იყო ისევ თურმე დამნაშავე ამაში. ეს ატმოსფეროა, როდესაც საერთოდ აბსოლუტურად აი ყოველგვარი საერთაშორისო დეტექციის გარეშე შეხვალ და დაიკავებ ფეროშენადნობი ქარხანას და იტყვი, რომ პრაქტიკულად 400 მილიონიან ქონებას თავის მესაკუთრეებს ართმევ. ამანაც დიდი ზიანი მოგვიტანა, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ძალიან მკაფიო და მკაცრი განცხადებები და ეს არის უწყლეტი რიგი უკვე. თქვენ ნახეთ ალბათ საერთაშორისო სავაჭრო პალატის განცხადება. არასდროს ასეთი მძიმე შეფასება არ ყოფილა, იმიტომ რომ პირველად საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში გაჩნდა ფრაზა გაურკვეველი სუბიექტები. ანუ არსებობენ გაურკვეველი სუბიექტები, ჩემთვის ძალიან გარკვეულია. ეს გარკვეული სუბიექტები არიან ფარცხალაძე, რომელსაც თანამდებობა არ აქვს, მაგრამ აკონტროლებს ყველაფერს. ფარცხალაძეზე მიბმული რამდენიმე სუბიექტი, მათ შორის ჩემთვის კარგად ნაცნობი, ვინც კამერები დაიყენა და ის პასკვილი დადგა ჩემთან მიმართებაში. ეს სუბიექტები არიან ჩხარტიშვილი, ეს სუბიექტები არიან, მათი სახელი არის ლეგიონ უკვე. გასაგებია. არაფორმალურმა მმართველობამ შვა, აი ეს არაფორმალური
ხაზი, რომელიც ხშირ შემთხვევაში გაცილებით უფრო უფლებამოსილება და ძლიერია და გაცილებით უფრო მეტი უფლებები აქვს, ვიდრე რეალურ მთავრობას. ჩვენ მივიღეთ პარალელური სახელმწიფო, სადაც ადამიანებს აქვს ყველაფრის უფლება და მივიღეთ რეალური სახელმწიფო, სადაც მოქალაქეებს აქვს არაფრის უფლება. მადლობა. დიდი მადლობა. მე ბოდიში მინდა ეხლა მოგიხადოთ ბატონო გიგი, მეჩვენება რომ ტექნიკური ხარვეზი იყო და მე მგონი ხმა გიბრუნდებოდათ უკან თუ ეს ასე იყო უკაცრავად მივხვდი ხო ეხლა თქვენ საუბარზე მივხვდი საუბრისას. ეთერზე ეს არა ისახება. კი, არა, ეთერზე არასახულა. მადლობა დიდი რომ იყავით ჩვენთან ერთად. ევროპული საქართველოს ლიდერი გიგი უგულავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მაშასე უგულავამ თქვა რომ მას აქვს ინფორმაცია ამ რეზოლუციის შემდეგ, იმ განცხადებების შემდეგ, რომელიც ჩვენ გუშინ მოვისმინეთ სტრასბურგიდან, ევროპარლამენტიდან, დაიგეგმა ასეთი რამ, თითქოს რომ დაიდოს ვერსია, რომ სახელმწიფოები არაფერ შუაში არიან, რომ ეს იყო კერძო საქმე, რომ კერძო პირებმა გაიტაცეს ავგან მუხტარლი აზერბაიჯანიდან დევნილი ჟურნალისტი და აზერბაიჯანში გადასცეს ასევე კერძო პირებს. თამარ ხულორდავა ქართული ოცნებიდან ყავს ხაზზე, მე მას მივესალმები. მადლობა თამარ რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მინდა თქვენთან სწორედ აი ამ ვერსიაზე საუბრი დავიწყო ინტერვიუ. რა სიტყვით არის ასეთი რამ მოსალოდნელი რომ ასეთი საქმე შეიკეროს, თუ ეს იქნება საქმის შეკერვა, რომ კერძო გატაცება იყო, კერძო პირები მონაწილეობდნენ და არაფერ შუაში იყო ან ერთი ან მეორე სახელმწიფო, საქართველო და აზერბაიჯანი. რა სიტყვით? ინგა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მე არ მქონდა საშუალება სამწუხაროდ რომ თავიდან ბოლომდე მხოლოდ ბოლოს ჩავერთე და ეს ამ ვერსიის შესახებ ვერ მოვისმინე ჩემს წინა გამომსვლელისგან, მაგრამ გასაგებია დაახლოებით თქვენ ამიხსენით კარგად, მე მგონი რა შეეხება საუბარი. მე ამას ეს არის რაღაც სპეკულაცია უბრალოდ ელემენტარულად და ალბათ ის რაც სრულიად მოსალოდნელი იყო ახლა, იმიტომ რომ ჩვენ მიჩვეულები ვართ იმას რომ მუდმივად ვართ აი ამ სპეკულაციების რეჟიმში, მე არაფრის მტკიცების დაწყებას დღეს არ ვაპირებ. ჩვენთვის თავარი არის ის, რომ რა თქმა უნდა გამოძიება უნდა ჩატარდეს, ამაში ჩვენ სრულად ვიზიარებთ იმ პათოსს და იმ მოწოდებებს, რომელიც ასახული არის რეზოლუციაში, რომელიც გუშინ ევროპარლამენტმა მიიღო. საქართველოს თავმჯდომარეობაში ამ რეზოლუციაში სწორედ ეს მოთხოვნაა დაფიქსირებული, რომ მართლაც ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა, არ უნდა ხდებოდეს ასეთი ფაქტები, ბუნებრივია. და ამ ფაქტს, როცა ასეთი ფაქტი ხდება სახელმწიფოში, რომელსაც აქვს პრეტენზია რომ იყოს თანამედროვე სახელმწიფო და აქვს პრეტენზია რომ იყოს ერთ-ერთი მოწინავე სახელმწიფო ბევრი მიმართულებით, ამ სახელმწიფოს რა თქმა უნდა აქვს ვალდებულება, რომ ასეთი შემთხვევები ძალიან სწრაფად, დროულად და ეფექტურად გამოიძიოს თუ არა თავად იყოს ჩართული. თამარ, მოდით პირდაპირ ვთქვათ, საქართველოს ხელისუფლება ეჭვმიტანილია ადამიანის უფლებების დარღვევაში. ყველა მიმართულებით უნდა ჩავატაროთ გამოძიება. გამოძიება სწორედ ამას ნიშნავს. გამოძიება არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ რაღაც აი ერთი რამ მოხდა, ის არ მივიღოთ უნდა დადგენილ ფაქტად ის ვერსიები, რომელიც არის წარმოდგენილი და ეს ვერსიები, რაც ჩვენ გვესმის, სრულიად ისეთია განსხვავებული და ზოგჯერ სრულიად ურთიერთგამომრიცხავი, ხო? გამოძიება სწორედ იმას ნიშნავს, რომ ყველა მხრივ უნდა შევისწავლოთ ის, რაც მოხდა და ისე უნდა წარმოვადგინოთ გამოძიების შედეგები, რომ კითხვის ნიშნები არ დარჩეს არავის. მაგრამ ვინ უნდა გამოიძიოს უკაცრავად? თუკი ეჭვმიტანილები არიან ქართველი ძალოვნები, რეზოლუციაში ხაზგასმით წერია მუხტარლის ადვოკატზე დაყნობით, თქვენ ალბათ ჩემზე კარგად წაიკითხეთ და ჩემზე ბევრად მეჯერ წაიკითხეთ ეს რეზოლუციის ტექსტი, თამარ, ეჭვი არ მეპარება ამაში, იქ წერია, რომ ადვოკატზე დაყნობით, რომ საქართველოს კრიმინალური პოლიციის ფორმებში ჩაცმულმა ადამიანებმა გაიტაცეს მუხტარლი. მას ვიღამ უნდა გამოიძიოს. თუკი ეჭვმიტანილები არიან თავად ძალოვნები. ინგა, თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ ერთი რამ. რეზოლუციაში ასეთი ჩანაწერი არის უბრალოდ ცოტა განსხვავებულად და გეტყვით როგორ, იმიტომ რომ მართლაც თქვენც წაიკითხეთ რეზოლუცია, ბუნებრივია, მეც წავიკითხე და მართლაც არაერთხელ, მაგრამ შეიძლება ჩვენს ყველა მაყურებელს ეს რეზოლუცია პირდაპირ და უშუალოდ თვითონ არ ქონდეს წაკითხული, ხო? ამ წერია ის აღწერილობით ნაწილში რეზოლუციის მოყვანილი არის ის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ვერსიები, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით ევროპარლამენტისთვის
გახდა ცნობილი. სწორედ აი ამ ვერსიის სახით არის მითითებული ის, რომ ადვოკატის მტკიცებით მუხთარლის გატაცებაში მონაწილეობდნენ კრიმინალური პოლიციის ფორმაში ჩაცმული ადამიანები. ეს როგორც მტკიცებითი ფორმით ევროპარლამენტს არ უთქვამს და ვერ იტყოდა ამას, ბუნებრივია, იმიტომ რომ ამ საქმეზე გამოძიებით უნდა დადგინდეს ის თუ რეალურად რა მოხდა. ევროპარლამენტი სწორედ აქეთ მოგვიწოდებს არანაირი კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს აქვს ნდობა, რომ ჩაატაროს ამ საქმეზე გამოძიება, არ იკითხება ამ რეზოლუციაში. რეზოლუციაში წერია ის, ანუ აღწერილობით ნაწილში წერია, როგორც გითხარით, ის, რომ ადვოკატი ამბობს ამას, ვთქვათ, პრეზიდენტის განცხადებაც არის მოყვანილი, რომელიც ამბობს ამას და მოწოდებების ნაწილში, ანუ თვითონ რეზოლუციის უკვე იმ ნაწილში, სადაც მოწოდებებია გაკეთებული, დაგმობაა გარკვეული ქმედების გაკეთებული, იქ ვკითხულობთ იმას, რომ საქართველოს ხელისუფლებამ დროულად, ეფექტურად, გამჭვირვალედ გამოიძიოს ეს საქმე, დადოს შედეგები, გახადოს შედეგები ხელმისაწვდომი დაინტერესებული საზოგადოებისთვის და წერია ის, რომ უნდა გამოირიცხოს ყოველგვარი ეჭვი. მაგრამ თამარ, უკაცრავად, მოდით ერთ კითხვას დაგისვამ. პრეზიდენტი ახსენეთ თქვენ და მე ისევ მარგველაშვილის სიტყვებს მოვიშველიებ მაშინ, როდესაც კაცი დღისით, მზისით A პუნქტიდან ქრება და ჩნდება B პუნქტში და B პუნქტი არის ის ქვეყანა და იმ ქვეყნის მართლმსაჯულება, საიდანაც ის იყო დევნილი, ის იყო ძალიან კრიტიკული და ძალიან მწვავე ხელისუფლების მიმართ, აზერბაიჯანის ხელისუფლების მიმართ. თქვენ აი ეს არაფერზე არ აღგიძრავთ ეჭვს, რომ შესაძლებელია ნამდვილად მოხდა გადაბარება. წეგან გიგი უგულავამ ძალიან უხეში ფორმით თქვა, შეძრომაო თუ პათხალი მაჟიო, ანუ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან რომ ეს იყო აზერბაიჯანის ხელისუფლების მიმართო. ესე თქვა, მე მის სიტყვებს ვიმეორებ. ანუ თქვენ ბოლომდე გამორიცხავთ, რომ ქართული სპეცსამსახურები იყვნენ ამაში ჩართული? ინგა მე არაფრის გამორიცხვა არ მინდა და არ მგონია რომ ჩვენ ვინმემ რამე უნდა გამოვრიცხოთ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კითხვები. მე პირადად არანაკლები კითხვები მაქვს, შეიძლება არანაკლები სიმწვავის, ვიდრე ევროპარლამენტს აქვს დღეს, იმიტომ რომ აი ეს ფაქტი, რომელიც თქვენ აღწერეთ, ხო? ამ ფაქტთან დაკავშირებით ყველა კრიტიკულად მოაზროვნე ნორმალურ ადამიანს და საქართველოს საზოგადოებას პირველ რიგში აქვს კითხვები. ამ კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი. მე არ მინდა რაიმე დღეს გამოვრიცხოთ, იმიტომ რომ თუ გამოვრიცხავთ, მაშინ საერთოდ რატო ვატარებთ გამოძიებას. ამიტომ მგონია, რომ ჩვენ უნდა სრულფასოვნად გამოვიძიოთ ეს საქმე, ეს იქნება ძალიან რთული საქმე, მე მესმის ეს, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ დაიდოს ფაქტები და იყოს უკაცრავად? დიახ, არაფერი გისმენ თამარ. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ პასუხები გაეცეს კითხვებს, რომელიც არსებობს. მე რასაც ვხედავ დღეს, ეს არის ის, რომ საგამოძიებო მოქმედებები ტარდება, ეს არის ის, რომ ჩვენ ვითხოვთ, ვის მიერ ტარდება თქო, ანუ ადამიანი საზღვარზე ისე გადავიდა, რომ ისმა მეუღლემ გვაჩვენა პასპორტი არ ქონდა კაცს, ისე აღმოჩნდა იმ B პუნქტში. ეხა ისე გამომდის, რომ თქვენ გისვამთ ამ კითხვებს, მაგრამ თქვენ გუნდის ერთ-ერთი ლიდერი ხართ. ჩვენ შევდივართ რაღაც ანუ იცით რა, იძიებს საგამოძიებო ორგანოები საქართველოს შესაბამისი უწყება. ანუ ამ შემთხვევაში ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო. ის შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელსაც საზღვრები ექვემდებარება, თამარ, უკაცრავად. ხო და მაგას ამბობთ, დინდა, მე თქვენ ეთერშიც თქვი. ერთი წუთით. სწორედ მაგას ვამბობდი, ეხლა თქვენი ეთერით მეშვეობითაც მithქვამს ეს ადრეც, რომ მე მგონია, რომ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ საზღვარი არის შინაგან საქმეთა კომპეტენციაში, ალბათ კარგი იქნებოდა მთავარ პროკურატურას დაექვემდებარებინა ეს საქმე და თავად გამოეძიებინა, იმიტომ რომ მთავარ პროკურატურას აქვს ეს შესაძლებლობა, რომ ასეთ შემთხვევებში გამოძიება წამოიღოს და თვითონ აწარმოოს საქმეზე გამოძიება. მე ვფიქრობ, რომ ამის რესურსი ჯერ კიდევ არსებობს და თუ ეს გაკეთდება, ეს ძალიან კარგი იქნება. დამატებით, ასე ვთქვათ, სანდოობა შეძენდა ეს ყველაფერი ამ პროცესს და მე ამას მივესალმებოდი პირადად. ეს არაერთხელ გვითქვამს, მithქვამს და კარგი იქნება, რომ ეს ასე მოხდეს. ანუ გამოძიებას აწარმოებს ის ორგანო, რომელსაც აქვს გამოძიების უფლებამოსილება. რაც შეეხება იმას, რომ პასპორტი თან არ ქონდა თუ ქონდა, ეხლა ეს გასაგებია, ეს მეუღლე შეიძლება ამას ასე ამბობს, მესმის, რომ პასპორტი თან არ ქონდა, მაგრამ ამ საზღვრის კვეთა დაფიქსირდა ისეთ ადგილას, სადაც ოფიციალურად არ არის სასაზღვრო გამშვები პუნქტი, ანუ იქიდან გადასულ ადამიანს არ სჭირდება ხო რეალურად პასპორტი. ძალიან ბევრი კითხვაა ინგა ამ საქმესთან დაკავშირებით. თამარ, მე თქვენ
მოიქცემ ძალიან დიდ პატივს. ერთ-ერთი ადამიანი ხართ ქართული ოცნების საპარლამენტო გუნდში, ვის მიმართაც მაქვს ძალიან დიდი პატივისცემა. მაგრამ ეხლა უნდა შეგეკამათოთ. რას ნიშნავს ისეთი ადგილიდან გადაიყვანეს, რომელიც თურმე შეიძლება უპასპორტოდ გადავლახოთ. ანუ ქვეყანა ვარ თუ რა ვარ ჩვენ? ანუ ჩვენ ხო ოფიციალური საზღვრის კვეთაზე არ გვაქვს საუბარი, ინგა. ანუ ამ ადამიანს ოფიციალურად არ აქვს საზღვარი გადაკვეთილი, ხომ ასეა? მაგაშია სწორედ, რომ ოფიციალურად ხო და რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა, ეს არის ამაში გეთანხმებით, ეს არის პრობლემა. ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ვართ სახელმწიფო, გვაქვს საზღვარი, შეგვწევს უნარი ჩვენი ქვეყანა დავიცვათ და რაღაცას წარმოვადგენთ და შესაბამისად ეს ფაქტი რაც მოხდა, სწორედ ამიტომ გეუბნებით, რომ ტრაგიკულია, სამწუხაროა და თავზარდამცემია, მაგრამ გამოვიძიოთ უნდა, გამოვიძიოთ და დავადგინოთ და დაგემშვიდობებით. ძალიან მძიმე იყო იმ განცხადებების მოსმენა, რომელიც გუშინ ევროპარლამენტის ტრიბუნიდან ჩვენ მოვისმინეთ. იქ ითქვა, რომ სამომავლო პარტნიორობა ეჭქვეშ დადგება, თუ არ იქნება პასუხები გაცემული. ხომ არ ვფიქრობთ, რომ თუ აქ ჩადენილი არის დანაშაული და ეს ამ დანაშაულში ეჭმიტანილი არის ჩვენი ძალოვანი სტრუქტურები. ამით ქვეყანა, საერთაშორისო იმიჯი ჩვენი ქვეყნის ახლახან 3 თვის წინ ძლივს მიღწეული ვიზა ლიბერალიზაცია დარტყმით და საფრთხის ქვეშ დგება. რა პოზიცია აქვს ხელისუფლებას? ამაზე რა პასუხი გაქვთ, რომ გეუბნებიან ევროპარლამენტიდან? ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო. ჩვენთვის ევროპარლამენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი, ევროკავშირი ზოგადად არის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი. ის განცხადებები, რომელიც ჩვენ გვესმის, არის ჩვენთვის ძალიან ყურადსაღები და ძალიან მნიშვნელოვანი, ბუნებრივია. საერთაშორისო იმიჯი ჩვენი ქვეყნის არის მნიშვნელოვანი და მართლაც ძალიან, ესე ვთქვათ, ბევრი შრომით არის მოპოვებული ის სტატუსი, რომელიც დღეს საქართველოს აქვს. ჩვენ ევროკავშირის მიერ ძალიან ცალსახად ვართ აღიარებული როგორც ლიდერი რეგიონში და უფრო მეტიც, ანუ ჩვენს მიმართ მოთხოვნები არის სრულიად განსხვავებული, ვიდრე სხვა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების მიმართ. ეს ყველაფერი ჩვენთვის არის ძალიან მოსაფრთხილებელი და ძალიან სათუთი, ამას ძალიან ვუფრთხილდებით. ამიტომ ვამბობ სწორედ, რომ ეხლა, რა თქმა უნდა, მოხდა ფაქტი, რომელიც ნამდვილად არ არის კარგი და ჩვენ მოგვიწევს ნამდვილად, რომ დავამტკიცოთ და ვაჩვენოთ ჩვენს პარტნიორებს, ევროპულ საზოგადოებას, მაგრამ მე პირველ რიგში ვიტყოდი ჩვენსავე საზოგადოებას, იმიტომ რომ საქართველოს საზოგადოების ინტერესი ამ საკითხის მიმართ არის არანაკლები. რომ შეგვწევს უნარი თუ ასეთი რამ ხდება, ამას მოვაყოლოთ სათანადო რეალობად. გასაგებია, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ის ფაქტი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებს ამ ამბავს, საზღვრებზე აქვს საუბარი, უკვე თავიდანვე ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს და მე არ ვიცი, რამდენად სარწმუნო შეიძლება ეს იყოს თქვენთვის, მაგრამ უგულავას მიერ წეღანაკ გაჟღერებული ვერსია, რომ შეიძლება ეს საქმე შეიკეროს როგორც კერძო საქმეო, შეიძლება სარწმუნოდაც კი გამოიყურებოდეს. დაველოდოთ მოკლედ მოვლენებს. დიდი მადლობა თქვენ წარმატება მინდა გისურვოთ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. რამდენიმე წუთში უკვე ლეიბორისტების ლიდერი შალვა ნათელაშვილი შემოგვიერთება. ნათელაშვილმა დღეს სწორედ აფგან მუხტარლის საქმეზე გააკეთა საგანგებო განცხადება. რეკლამა მალე გაივლის, არ გადართოთ რეაქციის ინტერაქტივს შეგახსენებ. ხედავთ თუ არა ქართული მხარის კვალს აზერბაიჯანელი ჟურნალისტის გატაცებაში. დაგველოდეთ შალვა ნათელაშვილთან ერთად ბრუნდებით. ხანგრძლივი მოლოდინი დასრულდა. კალენდარზე ისევ ზაფხულია. თერმომეტრი კი მხოლოდ ერთ ფაქტზე მიგვიტითებს. ქალაქიდან გასვლის დროა. ზღვაზე, მთაში თუ ქალაქგარეთ აგარაკზე წასვლისას, აქციე ეგეთა პირველ გაჩერებად. შეიძინეს საბურავები, აკუმულატორები, ზეთები, ფილტრები, ნაწილების საუკეთესო ფასად და დაიბრუნე 20%-მდე გარანტირებული თანხა. დაგვირეკე 2 26 44 44. ეგეთა მოტორსი, სადაც არ უნდა მიდიოდე.